მე ვფიქრობ რომ ბატონ ირაკლის კომიტეტში მქონდა მე შესაძლებლობა მესაუბრა და ყველა ვისაც ჩვენ ის გამოსვლა მოსმენილი აქვს ყველას ბოდიშს ვხდი რომ ძალიან განსხვავებული მისგან არ იქნება ის რაზეც ვაპირებ დღეს ვისაუბრო. თუმცა ძირითადი მიმართულებები რა თქმა უნდა შეგვიძლია რომ კიდევ ერთხელ გავიმეოროთ სიახლეები რომელიც ამ ერთი წლის შემდეგ ერთ წლის განმავლობაში იგეგმება თავდაცვის მიმართულებით. პირველ რიგში მეც დავიწყებ კანონმდებლობით. ჩვენი ამოცანა არის რომ რაც შეიძლება უფრო გამართული იყოს სისტემა და რადგან პარლამენტში ვიმყოფებით ბუნებრივია იმ ინიციატივებზე მოგახსენებთ მოკლედ რომელსაც საგაზაფხულო სესიის დაწყებისთანავე შემოგთავაზებთ. პირველ რიგში ეს თავდაცვის ახალი კანონია, რომელიც უკვე დიდი ხანია რაც მომზადების პროცესშია და იმედი მაქვს, რომ გაზაფხულზე ჩვენ ერთად შევძლებთ საბოლოო ვერსიამდე მისვლას და მიიღებს მას პარლამენტი. თავდაცვის სამინისტრო გეგმავს საპენსიო რეფორმას სისტემაში ბუნებრივია. ჩვენი ამოცანა არის, რომ სამხედრო მოსამსახურეები ისევე როგორც ეს მოხდა პოლიციის შემთხვევაში თავს დაცულად გრძნობდნენ სამხედრო სამსახურის დასრულების შემდეგ და სურვილი გვაქვს რომ გავათანაბროთ სტატუსი. დიდი იმედი მაქვს რომ პარლამენტი ამ რეფორმას მხარს დაუჭერს და უკვე 2016 წლის გაზაფხულიდან შევძლებთ მის რეალობად ქცევას და განხორციელებას. მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ გასულ პირას უყარა პარლამენტმა მისახმა მისიებში დაშავებული პირების საშემოსავლო გადასახადისგან გათავისუფლების კანონპროექტს და ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის, რომ სათანადოდ იყოს დაფასებული ამ ადამიანების საქმიანობა და მათი სტატუსი რაც თავარია გათანაბრებული იყოს სხვა სამხედრო ოპერაციების დროს დაშავებულ პირებთან. და ქალბატონმა თეამ ბძანა ახაც და მეც ვადასტურებ, რომ საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით თავდაცვის სამინისტრომ დაასრულა უკვე თავისი საქმიანობა, კანონპროექტი იმყოფება ბოლო სტადიაში უწყებათა შორის კომისიაში და დარწმუნებული ვარ, რომ მოახლოებით მთავრობის ხდომაზე შევძლებთ რომ გავიტანოთ და უკვე შემდეგ პარლამენტს წარმოგიდგინოთ საარჩევნო რეფორმის ის ნაწილი, რომელიც ამ შემთხვევაში ჩვენ გვეხება, თუმცა თვითონ კანონპროექტი ბუნებრივია გაცილებით უფრო დიდია და უფრო მეტ თემატიკას მოიცავს. და ბოლოს პროგრამული ბიუჯეტი წარმოადგინა წელს თავდაცვის სამინისტრომ მოგეხსენებათ. ეს ჩვენი მხრიდან პირველი მსალობა იყო და მქონდა პრეტენზია, რომ სრულფასოვნად გადავსულიყავით პროგრამულ ბიუჯეტზე. ამ მიმართულებით ვაგრძელებთ მუშაობას და 2016 წლის წელს წარმოსადგენ დოკუმენტს უკვე სრულად ნატო სტანდარტების შესაბამისად წარმოგიდგენთ ყველა ის ხარვეზი, რომელიც ამ პროცესში გამოვლინდა, დამუშავებულია, შესწავლილია და შესაბამისად დარწმუნებული ვარ, რომ გაცილებით უფრო უკეთესი დოკუმენტი იქნება ის, რომელსაც მომავალ წელს მოგართმევთ. რაც შეეხება სხვა საკითხებს, ჩვენ ვმუშაობთ, მე ვთქვი ბატონ ირაკლისთან კომიტეტზე და ეხაც გავიმეორებ, უკვე მზად გვაქვს ჰაუპვახტების გაუქმების პროექტი, რომელსაც პარლამენტში არ ჭერდება პირდაპირ მნიშვნელობით დამტკიცება, მაგრამ ასევე ჩვენი საკანონმდებლო საქმიანობის ნაწილია. ჩვენი ამოცანა არის, რომ საერთოდ ეს მახინჯის სისტემა გავაქროთ ქართული ჯარის პრაქტიკიდან, თუმცა ამის პარალელურად აქვე მოგახსენებთ, რომ თავად პასუხისმგებლობა დამძიმდება. გვაქვს უკვე კანონპროექტი ამ მიმართულებითაც დასრულებული არის განსაკუთრებით იმ ტიპის გადაცდომებზე, რომელიც სამხედრო მოსამსახურისთვის შეუფერებელ საქმიანობას საქციელს შეეხება. ამიტომ ერთის მხრივ კიდევ ერთხელ ამბობ, ამოცანა არის, რომ რაც შეიძლება მაქსიმალურად ჰუმანური გავხადოთ სისტემა და ყველა იმ მავნე პრაქტიკაზე ვთქვათ უარი, რომელიც საბჭოთა დროიდან გადმოყვა და ჰაუპვახტები ამის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ დისციპლინას და სამხედრო მოსამსახურის ქცევას ნაკლები ყურადღება ეთმობა და შესაბამისად დაგეგმილი არის პასუხისმგებლობის გამკაცრება ამ მიმართულებით. შემდეგი საკითხი, ეს არის კიდევ ერთი თემა, რომელიც დავიწყეთ ჩვენ 2015 წელს აგვისტოში მოგეხსენებათ, მე გამოვედი ინიციატივით, რომ მაქსიმალურად მე გარდა იმისა, რომ თავდაცვის მინისტრი ვარ, საქართველოს მთავრობის წევრი ვარ და ბუნებრივია, რომ ჩვენ მთავრობა როგორც ერთი გუნდი ვმუშაობთ ყველა მიმართულებით, პრიორიტეტები მსგავსი და ერთნაირი გვაქვს და ამიტომ ქართული პროდუქციის წახალისება არის ერთ-ერთი მთავარი ამოცანა ჩვენი მთავრობის და შესაბამისად ყველა უწყების სწორედ ამ პროექტის ამ
ინიციატივის ფარგლებში ჩვენ გამოვედით წინანდებით, რომ მაქსიმალურად შესაძლებლობიდან გამომდინარე ქართულ კვებაზე გადავიყვანოთ ქართული ჯარი. პირველი ეტაპი დასრულებულია, 2-3 დღის წინ ქონდა ჩვენ პრეზენტაცია და გავაცანით ასევე გამარჯვებული მეწარმეების საზოგადოებას აღმოსავლეთ საქართველოს საჯარისო შენაერთები მთლიანად ქართული ხორცით კვებაზე არის გადასული. 25 დეკემბერს დასრულდა ტენდერი მთელ დანარჩენ სისტემაზე და უკვე 1 იანვრიდან მთლიანად ქართული ჯარი, მისი ყველა მიმართულება იქნება ქართული ხორცით უზრუნველყოფილი. ჩვენ იანვარში გამოვაცხადებთ ასევე ქათმის პროდუქტზე ტენდერს, ვმუშაობთ ინტენსიურად ცოცხალი პროდუქტის მომწოდებლებზე ბოსტნეულის და ხილის მიმართულებით და მე მაქვს ამბიცია და პრეტენზია, რომ გაზაფხულის დასაწყისში პრაქტიკულად მთლიანად, გარდა იმ ძალიან მცირე ჩამონათვალისა, რაც უბრალოდ საქართველოში არის წარმოება, მთლიანად ყובה გადავიყვანოთ ქართულ ქართულ მწარმოებლების და ქართული პროდუქციის ხელში. ეს დაახლოებით 40 მილიონი ლარია, რომელიც დარჩება საქართველოში ქართულ ბაზარზე და ქართული ბიზნესის განვითარებას, სამუშაო ადგილების შექმნას მომსახურება. მეორე ანალოგიური ინიციატივა, რომელიც განხორციელებასაც ასევე უკვე დავიწყებთ 2016 წლიდან, ეს არის სამხედრო ფორმა, რომელიც სრულად ასევე გვინდა, რომ იკერებოდეს საქართველოში მთლიანად, მისი ყველა ნაწილი, ყველა კომპონენტი, ყველანაირი გამოყენების და მოხმარებისთვის. მე ძალიან კარგი სასარგებლო შეხვედრები მქონდა უკვე საპარტნიორო ფონდის წინა ხელმძღვანელობასთან, ბატონ დავითს ჯერ არ შეხვედრი ვარ და იმედია მოკლე ხანში ამას მოვახერხებთ და საპარტნიორო ფონდის სრული მხარდაჭერა გვაქვს ჩვენ ამ პროექტში და იმედი მაქვს, რომ ეს მიმართულებაც სწრაფად ამოქმედება. ეს კიდევ რამდენიმე დამატებითი 10 მილიონი ლარია, რომელიც ასევე ქვეყანაში დარჩება და ქართული ბიზნესის განვითარებას და სამუშაო ადგილების შექმნას მოხმარდება. ეს არის ის ორი მიმართულება ამ პაკეტში, რომელზეც ჩვენ ახლა ინტენსიურად ვმუშაობთ. ნებისმიერი წინადადებები ამ მიმართულებით ბუნებრივია, რომ სიამოვნებით მივიღებთ, თუ არის კიდევ რამე, რაც შეგვიძლია რომ განმოვითაროთ. მიმდინარეობს ძალიან აქტიური მუშაობა დელტას შესაძლებლობების განვითარებისთვის. მოგეხსენებათ თქვენ, რომ ჩვენ გვაქვს ეს სამრეწველო მიმართულება. ის არ არის დღეს იმ მდგომარეობაში, როგორც ყველა ჩვენგანი ვისურვებდით, თუმცა კიდევ ერთხელ ამ ბოლო 6 თვის განმავლობაში საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან საკმაოდ მნიშვნელოვანი ინიციატივები და დაინტერესება არის გამოხატული. ჩვენ პირდაპირ მივეცეთ დავალება ატაშეებს, თავდაცვამისროს ატაშეებს უცხოეთში, რომ ამ მიმართულებით ემუშავოთ და უკვე გვაქვს რამოდენიმე ძალიან სერიოზული წინადადება და იმედი მაქვს, რომ 2016 წელი ამ თვალსაზრისითაც უხმოსავლიანი იქნება და რამდენიმე კონკრეტულ მიმართულებაზე ჩვენ შესაძლებლობა გაგვიჩნდება, რომ საქართველოში ვაწარმოოთ განსაკუთრებით ყოველდღიური და ყველაზე უფრო ხშირად გამოყენებადი, ხშირად გახარჯვადი ინვენტარი და საქონელი, რომელსაც შეარაღებული ძალები მოიხმარს. ჯერჯერობით არ შემიძლია ზუსტად გითხრათ, ეს იქნება ვთქვათ ტყვია თუ ჩაფხუტი, მაგრამ ზუსტად შემიძლია გითხრათ, რომ გვაქვს ძალიან სერიოზული წინადადებები ერთობლივი საქმიანობის შესახებ ჩვენი პარტნიორი ნატოს წევრი ქვეყნებიდან და 2016 წლის განმავლობაში ამ პროექტსაც ბოლომდე მივიღოთ. შემდეგი ნაწილი, ეს არის დღეს საზოგადოებაში მიმდინარეობს აქტიური დისკუსიები რეზერვთან დაკავშირებით. მოგეხსენებათ და 2-3 სიტყვას ახაც გეტყვით. ეს პროცესი სამწუხაროდ იმაზე უფრო დიდხანს გაგრძელდა, ვიდრე ვინმე ალბათ დაგეგმილი ჰქონდა თავიდანვე. ჩვენ გვინდა, რომ ძალიან რეალისტური გეგმები გქონდეს და რაღაცა ისეთი ამბიციური იდეებით არ გამოვიდეთ, როგორც იყო ხოლმე თავდაცვამინისტრო ცნობილი, მაგალითად 100,000 რეზერვით რო ვქმნიდით სამ თვეში, იყო ეგეთი დრო, როცა ტოტალურ რეზერვზე რო გადავდიოდით და ტოტალურ ჯარზე და ყველა რომ სამხედრო უნდა გამხდარიყო. რა თქმა უნდა, ასეთი გეგმები არა გვაქვს, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, გვინდა, რომ ერთის მხრივ ეს მიმართულება 2016 წელს ხელშესახები ნათელი თვალხილული გახდეს ყველასთვის, მუშაობა რომელსაც ჩვენ ვატარებდით ამ ხნის განმავლობაში, რომ ის რეალურ შედეგებს იძლევა და ასევე ვიყოთ რეალისტები. ამ წუთის მდგომარეობით ჩვენ ორი მიმართულებით გვაქვს დაგეგმილი რეზერვის მობილიზაცია 2016 წლის პირველ ნახევარში, პირველ ორ კვარტალში. ეს იქნება ერთის მხრივ კიბერრეზერვი. ჩვენ დავიწყებთ უკვე იანვარში, გამოვაცხადებთ მობილიზაციას და გვინდა, რომ ეგრეთ წოდებული პროფესიული რეზერვის თემა გავააქტიუროთ და რაც შეიძლება ინტენსიური გავხადოთ. ადამიანები საკუთარი სამუშაო ადგილებიდან გაუსვლელად იქნებიან გაწეული რეზერვში და შეასრულებენ იმ საქმიანობას, გაივლიან იმ აუცილებელ ტრენინგს და
მომზადებას, რაც ამისთვის არის საჭირო, ერთგვარად გვინდა რომ დავძლიოთ ის სტერეოტიპიც, რომ რეზერვისტი აუცილებლად ნიშნავს თოფიან კაცს მინდორში. ესე არ არის და განსაკუთრებით როდესაც პროფესიული ჯარი ყავს, ესე არ არის და ჯარს გაცილებით უფრო მეტი მხარდაჭერა და კიდევ უფრო დიდი მხარდაჭერა ჭირდება სხვა სეგმენტებში, ვიდრე მხოლოდ თოფიანი კაცების რაოდენობა და სწორედ ამას ემსახურება ეს პირველი ფაზა სარეზერვო რეზერვში გაწევის და მობილიზაციის. ორი მიმართულება, როგორც გითხარით, ეს არის ერთის ხრივ კიბერრეზერვი, მეორე ეს არის ჯანდაცვის მიმართულებით, ქირურგებთან დაკავშირებით გვაქვს ასეთივე ინიციატივა და ამ მიმართულებითაც ვმუშაობთ. და არის კიდევ ერთი იდეა, რომელიც ჯერჯერობით დამუშავების პროცესშია და პირველ შეხვედრა უკვე მქონდა მას მედიის წარმომადგენლებთან, ტელევიზიების და სააგენტოების ხელმძღვანელებთან და გეგმა რომ იანვარ-თებერვალში კიდევ რამდენიმე შეხვედრა გავმართოთ. ომი დღეს 21 საუკუნეში მოგეხსენებათ, აღარ არის ისეთი იმ ტიპის იმ ფორმატის კონვენციური, როგორც ეს იყო მანამდე. ბევრ ასპექტს შეიცავს, მათ შორის საინფორმაციო ომის და ერთ-ერთი იდეა, რომელიც ჩვენ გვაქვს, არის სწორედ მედიასთან აქტიური მუშაობა, როგორ ვიქცევით მასობრივი დეზინფორმაციის და საინფორმაციო ომის და შტურმის პირობებში. ნახოთ, რა გამოვა, ჯერ კიდევ დამუშავების ეტაპზე არის ეს კონცეფცია, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან საინტერესო იქნება ყველა მონაწილესთვის, ვინც გამოთქვამს სურვილს, ეს ბუნებრივია, იქნება მთლიანად ნებაყოფლობით საწყისებზე, მაგრამ გვინდა, რომ მასიურად და მაქსიმალურად მოვიცვათ ქართული მედია საზოგადოება იმ საინფორმაციო ომის, დეზინფორმაციული შტორმის პირობებში სამოქმედოდ, რომელსაც ნებისმიერი ქართულების პირობებში აუცილებლად ველოდებით, ბუნებრივია, რომ იქნება. შემდეგი საკითხი, ეს უკვე შეეხება ჩვენ თავდაცვის უნარიანობას, თავდაცვისუნარიანობის მდგომარეობას. იცით თქვენ, რომ 2015 წლის ზაფხულში ჩვენ ხელი მოვაწერეთ ფრანგებთან ხელშეკრულებას, რომელზეც ასევე მადლობას მოგახსენებთ, რომ რატიფიკაცია გაკეთდა და რამდენადაც მე ვიცი, გასულ კვირას ამ ხელშეკრულებების ფინანსური ნაწილის. ჩვენი ამოცანა არის ესეთი, ჩვენ გვინდა, რომ შევკრათ ერთიანი ციკლი, თუ კი რამეს ვყიდულობთ, ეს არ უნდა იყოს, როგორც წლების განმავლობაში ხდებოდა, რომ იარაღს ვყიდულობდით და მერე ომი იყო ქვეყანაში და აღმოჩნდა, რომ იმ იარაღთან ელემენტარული მოპყრობა არ იცოდა ადამიანებმა, რომლის კომპეტენციაშიც ეს შედიოდა. ამიტომ ჩვენი ამოცანა არის, რომ ციკლი იყოს სრულფასოვანი, ფრანგებთან დაკავშირებით ჩვენ ეს ერთგვარი ექსპერიმენტი ჩავატარეთ, გამოვიდა და მუშაობს და ანალოგიურად გვაქვს დაგეგმილი ყველა მიმართულება, რომელსაც შემდეგ მოკლედ გეტყვით. ეს არის შესყიდვა, რომელსაც თან ახლავს ინტენსიური სწავლების ფაზა და ეს არის გრძელვადიანი პერიოდით ჩამოსული იმ ქვეყნის იმ მიმართულების სპეციალისტები, რომლებიც ჩვენ სამხედრო მოსამსახურებთან ერთად კიდევ ერთხელ ამბობთ, გრძელვადიანად იმუშავებენ და შემდეგ თანდათანობით მოხდება ამის სრული გადაბარება ქართულ სამხედრო მოსამსახურებზე. ამ შემთხვევაში თუ ავიღებთ ამ კონკრეტულ მიმართულებას, ჩვენ შესყიდვა განახორციელეთ ფრანგებთან, ამის შემდეგ მივახციეთ შეთანხმებას, რომ საფრანგეთმა აიღო წამყვანი ქვეყნის როლი ნატოს არსებით, ნატო საქართველოს არსებით პაკეტში, სწორედ საჰაერო უსაფრთხოების, საჰაერო თავდაცვის ნაწილში და ორი წლის განმავლობაში იანვარში ჩამოვა გუნდი ფრანგი ოფიცრების, რომლებიც ორი წლის განმავლობაში იმუშავებენ ჩვენ სამხედრო მოსამსახურეებთან იმისათვის, რომ ეს სისტემა მთლიანად, ამ სისტემის გამოყენება შეასწავლონ, მათთან ერთად ივარჯიშონ, იმეცადინონ და შემდეგ უკვე ლოგიკურად და მარტივად გადაულოცონ საკუთარ ქართველ კოლეგებს. ჩვენ მუშაობთ ამჟამად სხვა ბევრი მიმართულებით, მათ შორის ანტისატანკო ლოჯისტიკის, უზრუნველყოფის, სარემონტო სიმძლავრეების, სატრანსპორტო საშუალებების და კავშირგაბმულობის თანამედროვე სისტემების განვითარების მიმართულებით. ძალიან ბევრი მოლაპარაკება არის, მიმდინარეობს და არის ეს პროცესი საკმაოდ ფართომასშტაბიანი და კიდევ ერთხელ ვამბობ, 2016 წელი საკმაოდ შედეგიანი გვექნება, დარწმუნებული ვარ. კიდევ ერთი საინტერესო პროექტი, რომელიც ჩვენ დავიწყეთ 2015-ში პილოტურად და ძალიან კარგად იმუშავა და ამიტომ ვაპირებთ, რომ განვავითაროთ, ეს არის განახლებადი ენერგიის გამოყენება საჯარო შენაერთებში. ჩვენ გორში ექსპერიმენტული ფაზა განახორციელეთ და დაგეგმილი გვაქვს, რომ მთელს ქვეყანაში საჯარო ნაწილებში ეს მიმართულება კიდევ უფრო მეტად გავაძლიეროთ.
საერთოდ ძალიან ბევრი რეფორმა მიმდინარეობს ჯარში, მოდერნიზაციის პროცესი ძალიან აქტიურ ფაზაშია შესული. ჩვენი ამოცანა არის, რომ ის, რაც პირობა დავდეთ, პირობა ავიღეთ ძალიან ბევრი წლის წინ, რამდენიმე ათეული წლის წინ, რეალობად ვაქციოთ და ქართული შეიარაღებული ძალები სრულფასოვნად ვაქციოთ ნატოსთან თავსებად შეიარაღებულ ძალებად. ამაში ჩვენი პარტნიორების უზარმაზარი მხარდაჭერა გვაქვს და ეს მხარდაჭერა რომ არ იყოს, რა თქმა უნდა, ამის გარეშე შესაძლებელი იქნებოდა და სწორედ ამის ნაწილი არის ის სწავლებები, რომელიც 2016-ში არის დაგეგმილი. აბსოლუტურად უპრეცედენტო, თქვენ ყველანი ნახავთ ამას, საქართველოში არასოდეს ამ მასშტაბის სწავლებები არ ყოფილა იმ ტიპის ტექნიკის გამოყენებით, რომელზეც ამჟამად ჩვენ თანხმობა გვაქვს ჩვენი პარტნიორებისგან, იმ რაოდენობის ნატოს წევრი ქვეყნების სამხედრო მოსამსახურებით, რომლებიც მაისის თვეში ჩამოვლენ საქართველოს, მაისში და ივლისში ჩამოვლენ საქართველოში და რეალურად JTEC-ი, რომელიც მოგახსენებათ 27 აგვისტოს გაიხსნა, დაიწყებს თავისი ფუნქციის გამართლებას და ამ სწავლებების ციკლის ინტენსიურ და აქტიურ ფაზაში გადაყვანა მოხდება ამ ბაზაზე და სწორედ ამ კონკრეტული საშუალების გამოყენებით. და ბოლოს, ამით დავასრულებ, დავიწყეთ ჩვენ სოციალური მხარდაჭერის პროგრამა. ამაზე აუცილებლად მინდა ორი სიტყვა ამ ტრიბუნიდან თქვა, რომელსაც პირობითად ჩვენ დავარქვით მხარი მხარს. მისი იდეა მდგომარეობს იმაში, რომ ყველა მთელმა საზოგადოებამ გააცნობიეროს, რომ ჩვენი დაჭრილი სამხედრო მოსამსახურეები, რომელზეც სრულფასოვანი ზრუნველობა აქვს აღებული თავდაცვის მინისტროს და მათი ოჯახის წევრები, არ შეიძლება რჩებოდეს მხოლოდ და მხოლოდ თავდაცვის სამინისტროს ზრუნველობის ქვეშ. მხარი მხარს ნიშნავს იმას, რომ მთელი საზოგადოება უნდა იდგეს ამ ადამიანების გვერდში. ჩვენ დავიწყეთ პირობითი პროექტი 178 გასაღების და მივმართავ აქედანაც დღეს ქართულ ბიზნესს, რომ მაქსიმალურად ჩაერთონ ამ პროექტში, ამ ახალგაზრდების შვილების განათლებაში და გვეხმარონ მათი ოჯახების სოციალური პრობლემების მოგვარებაში, იმისათვის, რომ ჩვენი უსაფრთხოებისთვის, ყოველი ჩვენგანის მშვიდობისთვის სამხედრო ოპერაციების დროს დაღუპული ან ძიმედ დაჭრილი სამხედრო მოსამსახურეების ოჯახებმა იცოდნენ, რომ მათი ოჯახის წევრების გმირობა დაფასებული არის და მთელი საზოგადოების მიერ არის დანახული. დიდი მადლობა. მადლობთ, ხალბატონო თინათი.